მოგესალმებით. Შინაგან საქმეთა სამინისტრო მთელი საქართველოს მასშტაბით აგრძელებს ვიდეო სამეთვალყურეო სისტემის განვითარებას, რომლის მიზანია საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის დაფიქსირება. Ამის პარალელურად მნიშვნელოვანია შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს სისტემაში რეგისტრირებული იყოს თითოეული მოქალაქის რეალური საკონტაქტო ინფორმაცია, რეგისტრაციის ადგილი, მისამართი და მოქმედი მობილურის ნომერი. Холод ამ შემთხვევაში არის შესაძლებელი საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის შესახებ მოქალაქის დროული ინფორმირება. Მოსახლეობა შევახსენებთ საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის შემთხვევაში ჯარიმის მიღების წესებს. Კერძოდ, ჭკვიანი ვიდეოკამერის მიერ საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის დაფიქსირებისას დამრღვევ მოქალაქეს სისტემაში დაფიქსირებულ მის მობილურ ტელეფონის ნომერზე მყისიერად ეგზავნება მოკლე ტექსტური შეტყობინება, სადაც დეტალურად არის აღწერილი დარღვევის ადგილი, დრო, გადახდის ვადები და პროცედურები. ჯარიმის შესახებ მოკლე ტექსტური შეტყობინების მიღებიდან 10 დღის განმავლობაში გადახდის შემთხვევაში მოქალაქე სარგებლობს 20%-იანი შეღავათით. იმ შემთხვევაში, თუ პირი ვიდეო ჯარიმას მოკლე ტექსტური შეტყობინების მიღებიდან 10 დღის ვადაში არ გადაიხდის, საჯარიმო ქვითარი რეგისტრაციის ადგილის მიხედვით მას ფოსტის მეშვეობით ეგზავნება. იმ შემთხვევაში, თუ პირველ ჯერზე ვერ მოხდა საჯარიმო ქვითრის ჩაბარება, განმეორებით 30-დან 60 დღის ვადაში ფოსტის მეშვეობით კონკრეტულ მისამართზე კვლავ იგზავნება ვიდეო ჯარიმა. საჯარიმო ქვითრის ფოსტის მეშვეობით ორჯერ ჩაუბარებლობის შემთხვევაში საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო უზრუნველყოფს საჯარიმო ქვითრის საჯაროდ გამოქვეყნებას მის ოფიციალურ ვებგვერდზე police.gr. აღნიშნული წესი ამოქმედა 2017 წლის 1 ნოემბრიდან ძალაში შესული საკანონმდებლო რეგულაციების საფუძველზე, რომლის თანახმად ვიდეო ჯარიმის ქვითარი სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე საჯაროდ ქვეყნდება. ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია თითოეულ მოქალაქეზე სისტემაში ფიქსირდებოდეს რეალური და სწორი მონაცემები. შესაბამისად მოუწოდებთ მოსახლეობას ვიდეო ჯარიმების შესახებ ინფორმაციის დროულად მიღების მიზნით გადაამოწმონ საკუთარი მონაცემების ვალიდურობა, აგრეთვე რეგისტრაციის ადგილის ან მობილური ტელეფონის ნომრის შეცვლის შემთხვევაში დროულად უზრუნველყონ სისტემაში მონაცემების განახლება. აღნიშნულის განხორციელება შესაძლებელია შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ნებისმიერ ფილიალში ან საპატრულო პოლიციის მომსახურების ერთიან ცენტრში. შეგახსენებთ, რომ ამ ეტაპზე ქვეყნის მასშტაბით უკვე დამონტაჟებული არის 526 ვიდეოკამერა, მათ შორის ჭკვიანი ვიდეოკამერები და სიჩქარის სექციური რადარები. წლის ბოლომდე ქვეყანაში ვიდეო სამეთვალყურეო სისტემის განვითარების ფარგლებში სხვადასხვა მუნიციპალიტეტში, როგორც მაგისტრალურ გზებზე, ასევე შიდა საქალაქთაშორისო გზებზე დაგეგმილია დამატებით 1200 ჭკვიანი ვიდეოკამერის ამოქმედება.